საქართველოს მზად არის განიხილოს ფედერალიზმის პერსპექტივა. განცხადება პატა ზაქარიაშვილმა დღეს პარლამენტში ევროკავშირის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე გააკეთა. საუბარია აფხაზეთისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებაზე. Ჩვენ გვინდა რომ მართლაც შევთავაზოთ ჩვენს მოსახლეობას ოკუპირებულ ტერიტორიებზე კონსტიტუციის ფარგლებში მივახციოთ მათი უფლებების როგორც პოლიტიკური ისე სამოქალაქო უფლებების დაცვას. საქართველოს მზად არის განიხილოს და ჩვენ გვაკიდევაც გარკვეული ხედვები მოსაზრები მაგალითად როგორ შეიძლება იყოს ფედერაციული მოწყობა საქართველოს სადაც იგივე აფხაზეთს ექნება განსაკუთრებული სტატუსი და ამაზე არანაკლები ცოტა არ არის ნამუშევარი ჩვენს ოპონენტებთან ერთადაც კი ასე ჩვენ ამდენად დათავართ კონდეს მეტი გახსნილობა მიმართულებით და ამ თემაზე საუბარს უკვე სოფო ზურაბიანთან ერთად განვაგრძობთ, რომელიც ექსპერტებსა და პოლიტიკოსებს ესაუბრა. სოფო, რა შეფასებები მოჰყვა პატა ზაქარიაშვილის მიერ გაკეთებულ ამ განცხადებას? ზაქარიაშვილის ეს განცხადება შეაფასეს პოლიტიკურმა წრეებმა. ეს არ არის ახალი იდეა, ყველა მათგანი ამბობს, რომ სხვადასხვა ეტაპზე ეს შეთავაზება კეთდებოდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ამ ეტაპზე ეს იდეა განუხორციელებელია, მიაჩნია მათ უმრავლესობას, რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი ამბობენ, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ფედერაციის იდეის განხილვა მათი აზრით გარკვეულ საფრთხესაც შეიცავს. შესაძლოა განსაკუთრებული სტატუსი ჰქონდეს აფხაზურ მხარეს ფედერაციული სუბიექტის ფარგლებში და ბატონო პაატამ გამოხატა რომ ამ თემაზე მას როგორც სახელმწიფო მინისტრი ასევე ქართულ მხარეს ჰქონდა საუბარი აფხაზურ მხარესთან და ეს ძალიან საინტერესო პროცესია მე იმედი მაქვს რომ ამ ტიპის მოლაპარაკებებზე მეორე მხარე წამოვა თუმცა ეს ხანგრძლივი ასე ვთქვათ მსჯელობის და ხანგრძლივი მოლაპარაკებების თემაა